გამარჯობო, ჩემო ძვირფასებო. დღეს უნდა მოგიმზადოთ მაკარონი, სპაგეტი, სოკოთი და ნაღებით. ახლა ჩემი შვილი აქ ემოვნებს, ძალიან უყვარს ეს კერძი და მოდი დავიწყოთ გამზადება. დაგვჭირდება ერთი თავი ხახვი, წვრილად დაჭრილი, რომელსაც შუშავ ზეითუნის ზეთში, ერთი ცალი მწვანე ბულგარული წიწაკა და ერთი ცალი წითელი ბულგარული წიწაკა, ასევე წვრილად დაჭრილი. მოვშუშოთ ერთად დაბლა ცეცხლზე, მცირე ოდენ ზეთში, თუ გნებავთ კარაქში მოშუშეთ. შემდგომ ვამატებ რამდენიმე კბილ ნიორს. ვამატოთ სოკო, ამ ეტაპზე დავამატე ქილის სოკო, თან პარალელურად ვხარშავ სპაგეტს, მაკარონს. სოკო ცოტა წვრილად დავჭრი, დავამატე ხახვს და ბულგარულებს, გავხეხე ყველი, დავასხი ერთი ქილა ნაღები, დავამატე გადაწურული მაკარონი, ამოვურიე ცოტა ორეგანო, ცოტა სიმწარე, ცოტაც მარილი და გემრიელად მირთვით.